მოგესალმებით, ეს არის გადაცემა ექიმი გვირჩევს 2019 წლის პირველი გადაცემა, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ვისაუბრებთ პროტეზირებაზე, როგორ არის პროტეზირება, როგორ უნდა მოვუაროთ პროტეზებს და რა შემთხვევაში ხდება პროტეზირება აუცილებელი. ამ კითხვებზე და საინტერესო რჩევებს ჩვენი გადაცემის პირდაპირ ეთერში ექიმი, სტომატოლოგი, სტომატოლოგიური კლინიკა ნინიკას ამავე დროს ხელმძღვანელი იმედა ინესარიძე მოგვცემს. მოგესალმებით ბატონო იმედა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. დიდი მადლობა. პირველ რიგში დიახ. მოწვევისათვის, რა თქმა უნდა, მოგილოცავთ. ახალ წელს 2019 წელი ყოფილიყო ყველასათვის ჯანმრთელობის პირველ რიგში, მშვიდობის, კეთილდღეობის, ხოვისა და ბარაქის მომტანი. ასევე თქვენი კომპანიისათვისაც. დიდი მადლობა და თქვენც ასევე თქვენს და ჩვენს მაყურებელს და მსმენელსაც უსურვოთ ამ წელში წარმატებები. დავიწყოთ ჩვენს ასე ვთქვა თემაზე საუბარი და პირველ რიგში რომ აგვიხსნათ და განგვიმარტოთ რა არის პროტეზირება. ხოლო რაც შეეხება დღევანდელ თემას, ნამდვილად ყურადსაღები კი არა, პირველ შემთხვევაში ადამიანებს ვურჩევთ რომ ყოველთვის მიაქციონ ყურადღება პირისპირ და განსაკუთრებით როცა უკვე პროტეზზე მიდგება ჯერი. დიახ. პროტეზირება ზოგადად უკვე ასე ვთქვათ, რომ შევაფასოთ პროტეზირება ადამიანი როცა კარგავს უკვე თავის მუდმივ კბილებს ამ შემთხვევაში და მოდის უკვე ექიმთან, ექიმ სტომატოლოგ ორთოპედთან ამ შემთხვევაში, რომელიც უშუალოდ აწარმოებს უკვე ორთოპედიულ სამუშაოებს, ორთოპედიულ ამ შემთხვევაში გვირგვინები იქნება, ხიდები იქნება, კონსტრუქციები თუ უშუალოდ მოსახსნელი პროტეზები. პროტეზები საერთოდ ზოგადად იყოფა, როგორც მოსახსნელი, ისე მოუხსნელი პროტეზები. და რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში პაციენტს უკვე ურჩევთ, რომელი უნდა გაიკეთოს. ხოლო და მხოლოდ ყველა კბილის დაკარგვის შემთხვევაში ხდება პროტეზის გაკეთება, თუ არის სხვადასხვა შემთხვევა, რა ეს რომ დაგვი კონკრეტულად უფრო ცლად რომ გითხრათ, კონკრეტულად რა შემთხვევაში ხდება? რა თქმა უნდა, ეს უკვე პირისღრუს დათვარიელების შემდეგ ხდება, ანამნეზის შეკრება, ის ყველაფერი დეტალურად, როგორც აქ სხვადასხვა გამოკვლევების საფუძველზე ხდება, უშუალოდ ამ პროტეზირების შერჩევა, როგორც ამ შემთხვევაში ვიზუალური, ინსტრუმენტალური, ისე რენტგენოგრაფიული და რენტგენოსკოპიური გადაღებებით ხდება და შერჩევა უშუალოდ რომელი პროტეზი უნდა გაკეთდეს ამ თუ იმ ინდივიდზე და როგორი ასე ვთქვათ ხარისხის. შესაძლებელია მხოლოდ რამდენიმე კბილს დასჭირდეს პროტეზი. შესაძლებელია, არის ახლა არის პროტეზების კატეგორიები, როგორც გითხარით, როგორც მოუხსნელი, ისე მოსახსნელი პროტეზები არის. ვიუგელისებური პროტეზები არის, ხიდისებური, მეტალოკერამიკის, მეტალოპლასმასის, პლასმასის ხიდები, მეტალის ხიდები. მე უკვე გადავდივართ მოსახსნელ პროტეზებზე, პლასმასის პროტეზები არის. კატეგორიებად ასე ვთქვათ იყოფა, იქ არის როგორც ელასტიური, ისე ვიუგელისებური პროტეზები და ისე პლასმასის პროტეზები. კი ბატონო, მოსახსნელ პროტეზებზე მაინტერესებს, შესაძლებელი ხშირ შემთხვევაში, რაც მე პირადად მინახავს, გამიგია, მოსახსნელ პროტეზებს იკეთებენ მაშინ, როდესაც საერთოდ არც ერთი კბილი არ აქვს. ასე ხდება თუ როგორც მოუხსნელ პროტეზების შემთხვევაში შეგვიძლია მხოლოდ და მხოლოდ რამდენიმე კბილზე გავიკეთოთ მოსახსნელი პროტეზიც? ყოველ შემთხვევაში არაპროფესიონალის თვალით რო შეხედა, ყურით რო გაიგონებს, ამ შემთხვევაში შეიძლება ვთქვათ, რომ უკბილო ყბაზე შეკეთება. მარტო უკბილო ყბაზე ასოცირდება ჩვენთან პროტეზი. კი, რა თქმა უნდა, ასოცირდება უკბილო ყბაზე, თუმცა იქაც უკბილობა ითვლება, იმიტომ რომ იქ ხო დანაკლისი კბილებია, რა თუნდაც რამოდენიმე კბილი იყოს დარჩენილი. ეს როგორც გითხარით, ექიმი ორთოპედის მიერ ფასდება და ამ შემთხვევაში უკვე პაციენტთან შეთანხმებით ხდება ამა თუ იმ პროტეზის შერჩევა. Ну, მოიხსენება დღევანდელი ფინანსური გაჭირვებიდან, იქ ირჩევა როგორც ექიმის, ისე პაციენტის შეთანხმების ფონზე და ურჩევთ, რომ აი რისი შესაძლებლობა აქვს ამ შემთხვევაში, ну, რა თქმა უნდა, ბოლო ჯერი უკვდება ფინანსებზე, ხო? და მე როგორც პაციენტი, ისე ექიმი თანხმდებიან, რომელი პროტეზი უნდა გაკეთდეს, მოსახსნელი თუ მოუხსნელი. კბილი, თვითონ კბილის ან კბილის მდგომარეობას მნიშვნელობა არ აქვს? აქვს, რა თქმა უნდა, კბილის მდგომარეობას დიდი მნიშვნელობა აქვს, როგორც გითხარით, იმ კვლევების საფუძველზე, რომელ კვლევებითაც ავიღოთ რენტგენოლოგიური, ინსტრუმენტალური
თუ რა თქმა უნდა მდგრადია ის კვირი გამოდგება ხიდის ქვეშ, ანუ მოუხსნელ პროტეზის ქვეშ და ჩვენ ამ შემთხვევაში ორთოპედი გადაწყვეტს გაკეთდეს თუ არა ზედ რაიმე კონსტრუქცია, აუცილებლად ამას ვატყობინებთ პაციენტს და ვეუბნებით, აი შესაძლებელია რომ გაკეთდეს მაგალითად მოუხსნელი, ანუ ხიდისებური პროტეზი. რას ნიშნავს ხიდისებური პროტეზი? ხიდისებური, ანუ გადაბმის მეთოდით კბილიდან კბილზე, მაგალითად ავიღოთ ეშვიდან ეშვზე, მარჯვენა მხრიდან ისე მარცხენა მხრიდან. Ну, ახლა უკვე პროტეზირებაში შემოვიდა ახალი ნოუ-ჰაუ. ახალი არ არის, მაგრამ რასაც ვეძახით. Протанамедровая, ალბათ. Протанамедровая, გათანამედროვებული ეს ოპერაციული გზები კეთდება. უკვე იმპლანტაციაზე გადავდივართ. იქაც უშუალოდ ისიც მონაწილეობს, ასე ვთქვათ, ხიდისებურ სამუშაოებში. Да, раз товарие კიდევ პროტეზებშიც გვეხმარება, დიდ როლს ასრულებს ფათაშურის იმპლანტაცია პირის ღრუსა და საერთო სტომატოლოგიაში. ეს არის უკვე დღევანდელი 21 საუკუნის სიახლე, რომელიც ფონზეც ადამიანი უკვე აღარ რჩება უკბილო და იმას აქვს ალტერნატივა, რომ გვერდზე გადადოს ის მოსახსნელი პროტეზი, რომელმაც ასე გადაღალა, ასე ვთქვათ, ამ შემთხვევაში და ну ესე რა თქმა უნდა უკვე იმაზეა რომ ფინანსებზე ესეს დამოკიდებულია. გარდა ფინანსებისა, ყველაზე მოსახერხებელი პროტეზი აი ამ ჩამოთვლილთაგან ყველაზე მოსახერხებელი რომელია და რომელსაც უფრო რომელს ატარებს ყველაზე მარტივად ასე ვთქვათ ადვილად მოვლის მუხლი? ესე ერთი ხელის მოსვით ვერ ვიტყვით რომელი უშუალოდ რომელი პროტეზია მოსახერხებელი. ყველა მოსახერხებელი პროტეზი ითვლება ასე ვთქვათ ითვლება მოსახერხებელი პროტეზად თუ ადამიანი კარგად და კომფორტულად გრძნობს თავს მისი ხმარების შემთხვევაში. რაც შეეხება კომფორტულობას და ინდივიდუალურია ეს კომფორტულობაც, შეიძლება ადამიანმა მოსახსნელი პროტეზი ისე იგუოს და ისე იხმაროს წლებში, მაგალითად 10 წლებში ისე იხმაროს, რომ საერთოდ არანაირი დისკომფორტი არ ქონდეს. პირის ღრუსთვის, ჯანმრთელობისთვის რამდენად ასე ვთქვათ კარგია ეს პროტეზები, თუნდაც თანამედროვე წესით იმპლანტები ასევე მოსახერხებელია. რა თქმა უნდა, ახლა ამ შემთხვევაში რო გითხრათ რომ მოსახერხებელი არ არის არც ერთი პროტეზი მოსახერხებელი, მაგრამ საგუებლად როგორც წეგან მითხარით და ასე ვთქვათ უფრო გასამარტივებლად ასე გასამარტივებლად რო გითხრათ დღევანდელ 80 დღევანდელ პირობებში 80-90% მაინც უფრო პლასტიკის ანუ მოსახსნელ პროტეზებზია ასე ვთქვათ გადასული და მეტნაკლებად თუ შეიძლება ითქვას ხიდისებური სამუშაოები კეთდება ახლა ჩვენ რაიონში, მე ჩვენი რაიონის მასშტაბით გეუბნებით, ახლა სხვა რაიონებში უფრო სხვანაირად ხდება როგორი ინტენსივობა საერთოდ პაციენტებისა, იმაზეა დამოკიდებული. დღევანდელი პირობებიდან გამომდინარე ხალხი ვერ აქტიურებს, იმიტომ რომ ისო კიდევ გიმეორებ ფინანსებზეა დამოკიდებული. სანამ პროტეზირებამდე მივიდეს ადამიანი, იქ ბევრი სხვა ისეთი სამუშაოებია ჩასატარებელი პირის ღრუში, როგორც მკურნალობის ხრივ, ისე კბილების დაფარვა. ეს უფრო მეტი თანხები ჭდება. დაახლოებით აი თანხებზეც უნდა გკითხოთ ბატონო, იმედა და რამდენად ხელმისაწვდომია დღეს და რა თანხა ჭდება უბრალოდ თქვენ კარგად ახსენით რომ აი თამაიც ხელმისაწვდომი არ არის და ეს მარტივი ამბავი არ არის, მიხვიდეთ ყველა კურსი ჩაიტაროთ და პროტეზი გაიგეთოთ. ზოგადად რა თანხის ფარგლებში ჭდება ეს ყველა? საშუალოდ დაახლოებით 150 ლარი დან იწება თითოული პროტეზის, მაგალითად არის პროტეზები 300 ლარიანი არის, 400 ლარიანი არის, 700 ლარიანები იწება რო ახსენები უგელისებური პროტეზები არის, ელასტიური პროტეზები, რატომღაც ადამიანებს და პაციენტებს მიაჩნიათ რა ხან ელასტიური სიტყვა, ელასტიური რაში გამოიხატება? მოსახერხებელია, როგორც ისა იმეორებს ყბის და ღეჭვის პროცესში მოძრაობს ყბასთან ერთად ეს პროტეზი და უფრო კომფორტულია ჩვეულებრივი სხვა ცოტა იაფხარისხიანი ასე ვთქვათ პროტეზებთან შედარებით. Ну, რა თქმა უნდა, ამასაც თავისი როგორც დადებითი ისე უარყოფითი ხარებიც აქვს, რა თქმა უნდა. ეს გატეხვის შემთხვევაში ცოტა რთულად ვაღდგენთ ხოლმე მაგას და კი ბატონო.
აი თქვენი პრაქტიკიდან გამომდინარე მაინტერესებს ბატონო იმედ და დაახლოებით რა ასაკის პაციენტები გაკითხავენ. აი ისე ვიმეორებ პროტეზი რატომღაც ასოცირდება ყოველთვის საერთოდ ვინც კბილის გარეშე რჩება და ეს უფრო ასაკში ვინც შედის ასაკოვან ადამიანებთან და ძირითადად ანუ პროტეზების ასე ვთქვათ მომხმარებლები რა ასაკის ადამიანები არიან? სამწუხაროდ კი რა თქმა უნდა ახლა მე უკვე საკმაო პრაქტიკა მაქვს უკვე 19 წელი შემისრულდება მაისის თვეში და სვათაშურის გაახალგაზდავდა ასე ვთქვათ პროტეზირებაც, იმიტომ რომ იმ მიუხედავად აი წინსულის განვითარების მხრივაც კურნალობის მეთოდების, როგორც პროტეზირება, ისე კურნალობა, ისე დაპლომბა, ისე ყველა ის პროტეზირება და ყველა ის პროცედურა, ყველაფერი წინ მიდის და უფრო მეტი და მეტი ინფორმაცია აქვს ადამიანს, მაგრამ მაინც რატომღაც ჯიუტად კიდევ არ მოდიან, აგვიანებენ პაციენტები ამ შემთხვევაში, თუნდაც პროტეზირებასთან დაკავშირებით და იმიტომ ასე ვთქვათ, მიზეზი არის ის, რომ დროულად არ ხდება თუნდაც კბილის მკურნალობა. პირველ რიგში მიზეზი ის არის, რომ არ მოდიან დროულად, რომ ჩაიტარონ ჯერ მკურნალობა და პროტეზირებამდე არ მივიდნენ და რა შეეხება პროტეზირებას მე პრაქტიკაში 20 წლის ადამიანისთვისაც გამიგეთებია სხვათაშორის. თლიანი ყბის პროტეზირება, ბატონო. თლიანი ყბის პროტეზირება. და რა შეეხება იმ ადამიანებს, ვისაც უკვე პროტეზი აქვთ და პროტეზის მატარებლები არიან, და როგორ უნდა მოუარონ, რა აუცილებელი ასე ვთქვათ წესები უნდა დაიცვან თუნდაც ჰიგიენის კუთხით, რომ მითუმეტეს პროტეზებზე მაქვს კიდევ საუბარი, რომელიც იხსნება და არა მხოლოდ ანუ აი ამაზე რომ გვესაუბროთ და რჩევები მისცეთ ჩვენს მსმენელს და მაყურებელს. რა თქმა უნდა, აქაც უშუალოდ რა არის მოვლის პროცესი, რა თქმა უნდა მოგეხსენებათ, როგორც ბუნებრივ კბილებს უნდა მოუარო, თუ შეიძლება უნდა მოუარო ამ შემთხვევაში პროტეზებსაც და განსაკუთრებით უნდა მოუაროთ, იმიტომ რომ ის პროტეზი და ის თუნდაც მოსახსენი, თუნდაც მოუხსენი პროტეზები თუ არ მოულით, ის შეგვაწუხებს აუცილებლად და მე გამოიწვევს. როგორია მოულის წესები, რას უნდა შევთავაზოთ? მოულის წესები როგორია ჰიგიენა? რა თქმა უნდა, ჰიგიენის თვალსაზრისით უნდა მოსახსენი პროტეზი ავიღოთ, მაგალითად ის უნდა მოიხსნას დღეში მინიმუმ 2-ჯერ, 3-ჯერ მაინც უნდა გაიწმინდოს, უნდა გაირეცხოს კარგად და ისევ მოთავსდეს პირისპირში. და რა შეიძლება? გარეცხვაში რას გულისხმობთ? ჩვეულებრივ წყალში უნდა გავრეცხოთ თუ რა უნდა გავკეთოთ? წყალში, მაგალითად საპნიანი ხელით შეგვიძლია გავრეცხოთ, ის სათვლის ნადებები მოვაცილოთ და მე ავიღოთ ის ჯაგრისი, რომლითაც უშუალოდ ჩვენ კბილებს ვიხეხავ და იმ ჯაგრისითაც დავეხმაროთ და მოვაცილოთ. იქ ჩანაშდებებში ჯდება ხოლმე საჭმლის ნარჩენები და ის საჭმლის ნარჩენები რო არ საჭმლის ნარჩენება რო არ შეგვაწუხოს და ცუდი სუნი რო არ იყოს ასე ვთქვათ პირისპირში, უნდა მოვაცილოთ რა თქმა უნდა. როგორც კბილებს ვიხეხავთ, ისე უნდა გავხეხოთ ის პროტეზებიც, ისე უნდა მოუაროთ და არის მე სპეციალური სავლებები, არის ანტისეპტიკური ხსნარები, რომელიც შეგვიძლია მოათავსოთ პროტეზი ჭიქაში და დავასხათ ეს ანტისეპტიკური ხსნარი და იმაში თუ რამე ბაქტერია არის მაგალითად, ის ყველაფერს მოაცილებს. კი ბატონო. არის კიდევ დავამატებ, ხსნარებიც არის და არის აბები, სპეციალური აბები, როგორც შუშხუნა აბები, ჩააგდებ ჭიქაში და ის თვითონ მოაცილებს და თქვენ თვითონ ნახავთ თუ რა თქმა უნდა ვისაც პროტეზი აქვს და ვინც ხმარობს ამას, იმან უკვე იცის როგორ უნდა მოუაროს და თავისთავად თქვენ პაციენტებს აძლევთ რეკომენდაციებს, ყველას ვაძლევთ, ვეუბნებით როგორ უნდა მოუაროს პირველ ეტაპზე, რომ უნდა მოვიდეს აუცილებლად შესწორებაზე. კი ბატონო, ეს პროტეზი აუცილებლად პროფილაქტიკის მიზნით რა პერიოდულობით უნდა მოგმართონ, როდის უნდა მოვიდნენ და ერთი პროტეზები იცვლება თუ უბრალოდ ამ პროტეზ მოვლა სჭირდება ასე ვთქვათ და სამუდამოდ შეიძლება დარჩეს? არ, სამუდამოდ სამწუხაროდ არაფერი არ არის ამ ქვეყანაზე და რა თქმა უნდა იცვლება პროტეზები, იმას თავისი დრო აქვს, ვადა აქვს, რაც თავია ამ ვადებს ხშირ შემთხვევაში პაციენტები არ იცავენ და უფრო მეტი ვადით ხმარობენ ხოლმე პროტეზებს, რაც უკვე უფრო უარყოფითად მოქმედებს მის ორგანიზმზე და თუ არ გამოიცვალა თავის დროზე. რა პერიოდულობით უნდა გამოიცვალოს პროტეზი? მაგალითად ავიღოთ მოსახსნელი პროტეზი, რომელიც უნდა თქვათ გავაკეთეთ ჩვეულებრივ ადამიანზე, გავაკეთეთ 3-4 წლით უნდა იხმაროს ეს პროტეზი და მერე თუ რამე არ მოხდა ამ შემთხვევაში, ან თუ არ გატეხა, თუ არ დაკარგა, არის ხშირი შემთხვევები, რომ ადამიანები კარგავენ და მერე ხელახლა უკეთებთ პროტეზებს და
ამასაც დიდი მნიშვნელობა აქვს. რას ვთავარი ახლა, აი ავიღოთ კონკრეტული ერთი წელიწადი, ხო? ერთი 2019-ში გაიკეთა მაგალითად პაციენტმა. რაც უფრო ასაკი ემატება ადამიანს, მით უფრო, ანუ სიბერისკენ რომ მიდის, ხო? ყბაც და ამ შემთხვევაში ჩვენი ძვლებიც იცვლის ფორმას, რაც მეორეა ძვლებს ზემოდან ლორწოვანი გარსი აქვს გადაგრული, ისიც იცვლის ფორმას და აქედან გამომდინარე, რაც 2019-ში ჰქონდა ადამიანს ყბის მდგომარეობა და ის რელიეფი, რაც შეეხება პროტეზის ზემოდან, რაც კეთდება ჩვენი ხელით, 2000 მაგალითად 25 წლისთვის ისეთი რელიეფი აღარ ექნება და ამიტომ ვცვლით ხშირ შემთხვევაში, რომ უფრო კომფორტული იყოს და ხშირ შემთხვევაში არ ჩამოუვარდეთ პროტეზები და აქედან გამომდინარე ეს დისკომფორტი მოხსნილი იქნება ყოველთვის, თუ დროულად შეიცვლის პროტეზი. კი ბატონო, ამიტომ გარდა ჰიგიენური წესების დაცვისა, მოვლისა, აუცილებლად უნდა ვიცოდეთ ის, რომ ექიმს მივმართოთ, რაც მთავარია მალე და მოუვაროთ ჩვენს პროტეზებს ასეც. და ჩვენი გადაცემის დრო უკვე იწურება თითქმის, ბატონო იმედო, და ბოლო კითხვას დაგისვამთ, რას ურჩევდით ჩვენს მსმენელს და მაყურებელს, როგორ უნდა მოუვაროთ ჩვენს კბილებს და რა მთავარი წესები უნდა გავითვალისწინოთ, დავიცვათ იმისათვის, რომ პროტეზებამდე აღარ მივიდეთ და პროტეზი აღარ დაგჭირდეს, მით უმეტეს თქვენ თქვით, რომ პროტეზები უკვე გაახალგაზრდაოთ და ძალიან დაბალი ასაკის ადამიანებს მოდიდია. ჩემი კოლეგების დამეთანხმებია, რომ ეს ასია, იმიტომ რომ ყველა ჩვენთან განვხედავთ მაგალითად ყოველდღიურად ამას პრაქტიკაში ვხედავთ, რომ ეს ასია ეს. და რაც შეეხება უშუალოდ ახლა მოულას და როგორ უნდა მოუვაროთ ეს, რა თქმა უნდა, ისო პირველ რიგში ჰიგიენას უნდა მიმართონ აუცილებლად ექიმს ყოველი შემთხვევაში, თუ რამე ისეც, აი მაგალითად ტკივილს იგზნობენ ან ცივზე ან ცხელზე ან ტკბილზე, მაგალითად რაც შეეხება ამ ყველაფერს, სჭირდება დაკვირვება და პროფესიონალი ექიმი ურჩევს ადამიანს, რომ რა პერიოდულობით, რა ინტენსივობით მივიდეს მასთან ამ შემთხვევაში პაციენტი და ესა თუ ის პროცედურა ჩაუტაროს, თუნდაც დაბჟენით, ამ შემთხვევაში დაპლომბით და მე ეს პროცედურები, ძილზე მკურნალობა, პაროდონტების, პერიოდონტების, კარიესების და ბოლოს უკვე პროტეზირებამდე რო არ მივიდეს, თუმცა სამწუხაროდ მაინც მივდივართ, იმიტომ რომ საშუალო ასაკი მაინც ითვლება 35-დან 40 წლამდე, 40 წლის ზემოთ უკვე მაინც გვინდა თუ არ გვინდა კბილები იქამდე მიყვება მაინც ადამიანს და მე უკვე ვცვლით ახალი კონსტრუქციებით, რომ ისე მაინც პროტეზირებამდე მივდივართ. მაინც მივდივართ, იმიტომ რომ დაახლოებით 35-დან 40 წლის ასაკამდე ჩვენი კბილები გვემსახურება, მაგრამ თუ კარგად დაუკვირდებით, აი ამ ასაკში ყველა ადამიანი უკვე გრძნობს, რომ თავისი კბილები ისე კარგად ვეღარ კარად ვეღარ არის და ამ შემთხვევაში ისე კარგად ვეღარ მოიხმარენ, ვეღარ ღეჭავენ, აქვთ რაღაცა პრობლემები, მაგალითად ავიღოთ გრძნობელობა პირველ რიგში ემალის ცივზე და ცხელზე და მე ის კბილი ხო იცვითება და აქედან გამომდინარე უკვე სჭირდება კბილს ხელახლა ახალი კონსტრუქციების გაკეთება, ახალი გვირგვინების გაკეთება და ამ შემთხვევაში უკვე რა თქმა უნდა უკვე პროფესიონალთან მივიდეს და აღვიქვა. თუმცა მაინც ჩვენზეა დამოკიდებული რა ასაკიდან გვინდა რომ დავიწყოთ უკვე პროტეზირება და პროტეზებზე გადასვლა და რა ასაკამდე არის დამოკიდებული რა ბატონო. დამოკიდებული ადამიანის ხორებაზე, თუ როგორ ულის კბილებს, თუ ძალიან კარგად ულის და ზედმიწევნით ხშირად დადის ექიმთან, იწმინდავს ქვებისგან, ნადებებისგან, იმ ადამიანს მეტნაკლებად რო ეს პრობლემები ქონდეს და აი ვინც არ ულის, იმან უკვე თუნდაც ხანდაზმულ ასაკში მე ძალიან ბევრი ადამიანი მინახავს 60 თუ 70 წელს გადაცილებული ისე ვისეთი ძალიან კარგი და ჯანსაღი კბილები, რომ სამწუხაროდ იშვიათია. იშვიათია, ეს უკვე დამოკიდებულია როგორც აღნიშნეთ, კიდევ იმ გენეტიკაზე და იმ გენეტიკას დიდ როლს თამაშობს. დიდ როლს თამაშობს, ძალიან დიდ როლს თამაშობს. არავინ არ თქოს, რომ რაც ახლა ჩემ მშობლებს ისეთი კბილები არ აქვს და მე რატომ აქვს და იმათ რო ქონდათ და მე რატო არ მაქვს. არა, რა თქმა უნდა, ეს გენეტიკაზეცაა დამოკიდებული და მე ის ცხოვრების წესი, რაც თავურია, როგორ ულის თავის კბილებს. რა თქმა უნდა, იქ წესში ყველაფერი შედის, თამაქის, თამბაქოს მოხმარება, ალკოჰოლი, ხშირ შემთხვევაში კბილებით საგნების მოკბეჭა, აწევა და რაღაც ასეთი ცხოვრება, ანუ ხან გვინახია ჩვენ თვალით, რომ როგორ ასე ვთქვათ, ცუდად ექცევიან თავის ჯანმრთელობას, თავის კბილებს და
კი ბატონო, სტომატოლოგებიც დიდ როლს თამაშობენ, თუმცა პირველ რიგში ჩვენზეა დამოკიდებული რამდენად ჯანსაღი და ჯანმრთელი რემილი გვექნება. ძალიან დიდი მადლობა ბატონო იმედა გადაცემაში მონაწილეობისათვის, საინტერესო საუბრისათვის. მე იმედი მაქვს, რომ ჩვენს მსმენელმა და მაყურებელმა ბევრი საინტერესო რჩევა მიიღო პროტეზირებასთან დაკავშირებით. ჩვენ რა თქმა უნდა პროტეზირებაზე საუბრობდით და საინტერესო რჩევები გადაცემის პირდაპირ ეთერში სტომატოლოგიური კლინიკა ნინიკას ხელმძღვანელმა ექიმმა სტომატოლოგმა იმედა სარიძე მოგცა, წარმატებებს გისურვებთ, ნახვამდის ბატონო იმედა. მე დაგემშვიდობებით, ჩვენ მომავალ ხუთშაბათს შევხვდებით უკვე ერთმანეთს ახალი თემით და ახალ სტუმართან ერთად. ნახვამდის.